სპორტი მხოლოდ გართობა არ არის. ეს არის ენერგია, შეჯიბრი, საკუთარი შესაძლებლობების მაქსიმალურად წარმოჩენა, მისი მუდმივი გაუმჯობესება, ფსიქოლოგია, დამარცხება და გამარჯვებისკენ სწრაფვა. ამ უკანასკნელის მიღწევისთვის კი სპორტსმენები ხშირად ისეთ რამეებსაც აკეთებენ, რაც არათუ სპორტის, არამედ მორალურ ჩარჩოებშიც არ ჩდება. გამარჯობა. თქვენ იმყოფებით 311 ოთახში და დღეს გიჩვენებთ 10 ყველაზე უღირს საქციელს სპორტის ისტორიაში. მაშასე, მე-10 ადგილი. ბეისბოლი უხეშობით არ გამოირჩევა, თუმცა 2001 წელს ეს სპორტი წითელი წინდების მოთამაშე იზი ალკანტარამ კარატედ გადააქცია. Red Sox-ის 28 ნომერი დასარტყმელად ემზადებოდა, როცა ნერვებმა უმტყუნა და ჯერ ეგრეთ წოდებული კეჩერი გაგზავნა ნოკდაუნში, შემდეგ კი პიჩერს მივარდა და შეეცადა ისიც ზედ მიეყოლებინა. თუმცა ამ უკანასკნელმა კარგი რეაქცია გამოამჟღავნა და მოქნეული მუშტი აიცილა. ამის შემდეგ კი ჩხუბი ჭიდაობაში გადაიზარდა და მალევე დასრულდა კიდეც. რადგან ბეისბოლში მსგავს ინციდენტებს ხშირად ვერ ნახავთ, ეს შემთხვევა ჩვენ სიაში მე-10 ადგილს დაიკავებს. მე-9 ადგილზეა ინციდენტი, რომელიც 1980 წლის 21 აპრილს ბოსტონის მარათონზე მოხდა. როსი რუიზმა მსოფლიო რეკორდი დაამყარა, მან ქალთა შორის ყველაზე სწრაფად დაასრულა მარათონი. და მაინც რატომ მოხდა ეს ამბავი ჩვენ სიაში? საქმე იმაშია, რომ როსი მარათონის მსვლელობისას ავტობუსში ჩაჯდა და ფინიშის ხასთან გადმოვიდა. შემდეგ ძალიან დაღლილის როლი იდეალურად შეასრულა და ასე გახდა რეკორდსმენი. რა თქმა უნდა, ეს ის პერიოდია, როცა კამერები და პოლიციის ესკორტი არ დაყვებოდათ სპორტსმენებს. საბოლოოდ როსის აფიორა გამოაშკარავდა, ის თვითმხილველებმა ამხილეს და დიდების ზენიტიდან მალევე აღმოჩნდა ტალახში. მერვე ადგილზე გავიყვანეთ კალათბურთის ლეგენდა დენის როდმანი. ის მისაბაძი მაგალითი არასდროს ყოფილა, თუმცა ამ შემთხვევამ მისი ისედაც ცუდი რეპუტაცია კიდევ უფრო შელახა და დამსახურებულად აეკრძალა 11 თამაშში მონაწილეობა. როდმანის მსხვერპლი ამჯერად ოპერატორი აღმოჩნდა, რომელიც თავის საქმეს ასრულებდა, როცა ჩიკაგო ბულსის მოთამაშე მასთან ახლოს დაეცა. გაბრაზებულმა კი უდანაშაულო ოპერატორს საზარდულში წიხლი უთავაზა. როცა 2-მეტრიანი სპორტსმენისგან ასეთ უხერხულ ადგილას დარტყმას ღებულობ, ალბათ მხოლოდ 200,000 დოლარი თუ დაგამშვიდებთ. როდმანმა სწორედ ამ რაოდენობით თანხა გადაუხადა ოპერატორს და დამატებით 25,000 დოლარი ჯარიმაც დაეკისრა. გარდა ამისა, მისი ხელფასი 1 მილიონი ჩემსირდა. ასე რომ, თუ პარკეტზე ემოციების შეკავება გაგიჭირდებათ, გაიხსნათ, როგორ დასაჯეს ლეგენდარული დენის როდმანი. ჩვენ სიაში მე-7 ადგილს იკავებს ტოდ ბერტუზისა და სტივ მურის ინციდენტი. ყველამ ვიცით, რომ ჰოკეი ბრუტალური სპორტია და ყინულის საფარზე ნამდვილი მებრძოლები ბრძოლისთვის გამოდიან, თუმცა ტოდ ბერტუზი მუხეშობა ახალ საფეხურზე აიყვანა, როდესაც სტივ მურის უკნიდან მუშტი დაარტყა. სტივი მომენტალურად გაითიშა და თავით დაეშვა ყინულის საფარისკენ. ის პირდაპირ სახით დაეცა ზედაპირზე. ამას დაუმატოთ ისიც, რომ ტოდი მას ზევიდან დაეცა და მას მიყვა სხვა ჰოკეის მოთამაშეებიც. ამ კომბინაციამ გამოიწვია ის, რომ სტივ მური 10 წუთის განმავლობაში უგონოდ იცვა. ამ ინციდენტმა სპორტსმენის პროფესიონალური კარიერა სამუდამოდ დაასრულა. მე-6 ადგილი. 2004 წლის 19 ნოემბერს დეტროიტ პისტონის წინააღმდეგ გამართულ შეხვედრაში პეისერსმა მოგება შეძლო, თუმცა გუნდის მოთამაშე რონ არტესტმა ძალიან უხეში ჯარი მაიღო მოწინააღმდეგე ბენ უალასის წინააღმდეგ, რომელმაც ცხელგულზე ხელი ჰკრა არტესტს, რაც მასობრივ ჩხუბში გადაიზარდა. როდესაც ყველაფერი დამთავრებისკენ მიდიოდა, არტესტმა ამჯერად გულშემატკივრების წინააღმდეგ დაიწყო ჩხუბი, რომლებმაც მას ლუდის ჭიქების როლა დაუწყეს. თამაში შეჩერდა მატჩის დასრულებამდე 46 წამით ადრე, ხოლო მოთამაშეებმა მაყურებელთაგან არაერთი ანტიოვაცია მიიღეს. რამდენიმე მოთამაშე, რომელიც ამ ჩხუბში იყო ჩართული, დასჭილი იქნა NBA-ის რწმუნებულ დევიდ სტერნის მიერ. არტესტი დასჭილი იქნა დარჩენილი რეგულარული სეზონის მატჩების განმავლობაში და პლეი-ოფში, რომელმაც ტოტალურად 73 მატჩი მოიცვა. ეს ყველაზე გრძელი დასჯაა პარკეტზე მოხდენილი ინციდენტის გამო NBA-ის ისტორიაში. სხვა მოთამაშეები, რომლებიც დაისაჯნენ, იყვნენ სტეფან ჯექსონი 30 მატჩით, ჯერმაინ ონილი 25 მატჩით, ბენ უალასი 6 მატჩით და პეისერსის ენთონი ჯონსონი 5 მატჩით. მე-5 ადგილი. ამერიკის ნაციონალური საფეხბურთო ლიგის წინა სასეზონო თამაშები მხოლოდ გახურებაა, თუმცა 1978 წელს ჯეკ ტატუმა ერთ-ერთი წინა სასეზონო თამაში სერიოზულად მიიღო. იმდენად სერიოზულად, რომ მოწინააღმდეგე გუნდის ეგრეთ წოდებული რესივერი სამუდამოდ მიაჯაჭვა ორბორბლიან სკამს. დერილ სტინგლი ცდილობდა დაეჭირა მისი მიმართულებით ჩაწოდებული ბურთი, თუმცა მან ეს ვერ შეძლო და იმავე წამს მას შეეჯახა ჯეკ ტატუმი. მიუხედავად იმისა, რომ იმ დროისთვის ეს NFL-ის წესებით ლეგალური შებოჭვა იყო, ეს ზედმეტად ბრუტალური შეჯახება სამუდამო დამღად დაესვა როგორც ერთ, ასევე მეორე ფეხბურთელს. ჯეკი სიცოცხლის ბოლომდე ნანობდა მის აქციელს. გულშემატკივრები კი დღემდე დაობენ, იყო თუ არა ეს ტრავმა გამიზნულად მიყენებული.
როდესაც საუბარი არასპორტულ საქციელებზე, შეუძლებელია არ გაგახსენდეთ ლივერპულის ყოფილი და ამჟამად კატალონიის ბარსელონას ფეხბურთელი ლუის ალბერტო სუარეს დიაზი. სწორედ ეს პიროვნება იკავებს ჩვენ სიაში მეოთხე ადგილს. 2011 წელს სუარესმა შეურაცხყოფა მიაყენა Manchester United-ის ფეხბურთელს პატრიკ ევრას მისი კანის ფერის გამო. თავდამსხმელი 8 თამაშის გამოტოვებით დასაჯეს, თუმცა ყველაფერი ამით არ დასრულებულა. 2012 წლის 11 თებერვალს ლივერპულისა და Manchester United-ის დაპირისპირების დაწყების წინ, მაშინ როცა ფეხბურთელები ერთმანეთს ხელს არტმევდნენ, ლუისმა პატრიკის გამოწოდებული ხელი ურეაქციოდ დატოვა. ეს აქციელი ალბათ ნებისმიერი სპორტსმენის უღირსად შერაცხვის საბაბი შეიძლება გამხდარიყო, თუმცა ურუგვაელის სხვა არა ადამიანურმა საქციელმა მისი ყველა ნამოქმედარი გადაფარა 2014 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე. მან იტალიის ცენტრალური მცველი სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით დაკბინა. რაც ყველაზე საინტერესოა, კიელინი მისი პირველი მსხვერპლი არ ყოფილა. მანამდე 2013 წელს ბრანისლოვ ივანოვიჩი შემოეჭამა, ხოლო 2010 წელს PSV ინთოვენის ფეხბურთელი ოტმან ბაკალი. დაი ჩვენ უკვე მივადგეთ საუკეთესო სამეულს. მაშასე, მესამე ადგილი. 1994 წლის 6 იანვარს ნენსი კარიგანი მთელმა მსოფლიომ გაიცნო და ამის მიზეზი მხოლოდ მისი წარმატება ფიგურულ სრიალში არ გამხდარა. დეტროიტში ამერიკის ჩემპიონატის მსვლელობისას ნენსი კარიგანს თავს დაესხნენ და მარჯვენა ფეხში პოლიციელის ხელკეტი ისე ძლიერად ჩაარტყეს, რომ მან ვეღარ შეძლო შეჯიბრში მონაწილეობა. როგორც შემდეგ გაირკვა, ეს ყველაფერი მისი კონკურენტის, ტონია ჰარდინგის მოწყობილი იყო, რომელმაც თავდამსხმელი დაიქირავა, იმისთვის რომ თავარი კონკურენტი მოეშორებინა. თავიდან ყველაფერი გეგმის მიხედვით წავიდა. ნენსი ასპარეზობას გამოეთიშა, ხოლო ტონიამ გაიმარჯვა და ოლიმპიური საგზურიც მიიღო. თუმცა ამ დროის განმავლობაში ნენსიმ გამოჯამრთელება მოასწრო. 10 მილიონიანი ხელშეკრულება გააფორმა და ოლიმპიურ შეჯიბრზე ვერცხლის მედალი მოიპოვა. ტონია კი მერვე ადგილს დაჯერდა. აი ასეთი ბედნიერი დასასრული ჰქონდა ამ ჰოლივუდურ ისტორიას. მეორე ადგილზე გასული შემთხვევა ალბათ ბავშვობიდან ყოველას ზღაპრად ჩაგვესმის აკვანში. 1997 წლის 28 ივნისი ბოქსის მოყვარულთათვის დაუვიწყარი აღმოჩნდა. ორი კრივის ლეგენდა, უკვე მეორედ უპირისპირდება ერთმანეთს და მაყურებლის მზერაც ეკრანებზეა მიპყრობილი. მოულოდნელად მაიკ ტაისონში ლუის სუარესის ახლდება და არც მეტი არც ნაკლები ევანდერ ჰოლიფილდის ყურს გემრიელად შეექცევა. თუმცა მაყურებლისთვის ეს შესაძლოა მოულოდნელი იყო, ამ ორისთვის არც ისე. წინა ჩხუბის დროს ევანდერი ტაისონს უხერხულ ადგილს რამდენჯერმე შეეხო თავისი მუშტებით და საკმაოდ ძლიერადაც. ამას გარდა ის ცდილობდა თავი დაერტყა წარბის მიდამოებში, იმ მიზნით რომ სისხლი ედინა მოწინააღმდეგისთვის და საჭსამის გამო ბრძოლა შეეწყვიტა რაღა თქმა უნდა ჰოლიფილდის სასარგებლოდ. ბრძოლის წინ ტაისონი დაპირდა მეტოქეს, რომ თუ ამ შეხვედრაშიც იგივე განმეორდებოდა, ის მას ყურს მოაჭამდა. ყველაფერი ისე აგიხდეთ, როგორც ტაისონის სიტყვები. ბრძოლის დროს მართლაც გამოიყენა ჰოლიფილდმა რამდენიმე აკრძალული ლეთი, რის გამოც სამუდამოდ დაემშვიდობა ყურის ნაწილს. საბოლოოდ ყველაფერი იმით დასრულდა, რომ ისინი ახლა კარგი მეგობრები არიან, თუმცა ამ ფაქტმა სპორტის ისტორიაში სამუდამოდ დაიმკვიდრა ადგილი, როგორც უღირსმა საქციელმა. დაი ჩვენი ვიდეო კულმინაციას უახლოვდება და პირველ ადგილზე გასული შემთხვევა აუცილებლად გახდება დავისაგანი, ასე რომ დააფიქსირეთ თქვენი აზრი კომენტარებში. 2006 წელს მამლები ფინალში სკვადრა აზურას დაუპირისპირდნენ. ფრანგების უდავო ლიდერი ზინედინ ზიდანე გახლდათ. მისი ლეგენდარული კარიერა დასასრულს უახლოვდებოდა და შესაძლოა დიდი ტიტულითაც. რომ არა მარკო მატერაცი, რომლის გუნკერდი ზინედინ ზიდანის მელოტი თავის მსხვერპლი გახდა. ყველასთვის მოულოდნელად, ზიდანმა რამდენიმე მეტრი გაირბინა, შემოტრიალდა და იტალიელ მცველს თავი გუნკერდის არეში უთავაზა. ამის შემდეგ მან წითელი ბარათი მიიღო და დაემშვიდობა ფეხბურთელის კარიერას, უტიტულოდ და მოდი ვთქვათ უღირსადაც. დარწმუნებული ვარ ამაში, ბევრი არ დამეთანხმება და იტყვის, რომ მისი ქმედება მატერაცის პროვოკაციამ გამოიწვია, რომელმაც მის დას შეურაცხყოფა მიაყენა. და მართლაც ამის პატიება ძალიან რთულია, თუმცა ფეხბურთში მსგავსი კომენტარები არაერთი ახსოვს ისტორიას და თავად ზინედინსაც. გამოცდილმა ფეხბურთელმა კი ყველაზე მნიშვნელოვან მატჩში ემოციები ვერ გააკონტროლა და საკუთარი ნაკრები დააღალატა. ახლა თავად გადაწყვეტთ, რა უფრო მნიშვნელოვანია უღალატო შენს ქვეყანას თუ ვერ მოითფინო 10 წუთი, რათა შემდეგ მოსთხოვო პასუხი შეურაცხმყოფელს. ფაქტი ერთია, ზინედინ ზიდანის ბოლო წუთები ნაკრების ფორმით ისტორიაში შევიდა და იქნებ მისი მიზანიც სწორედ ეს იყო. ვინ იცის? დღეისათვის კი სულ ეს იყო. არ დაგავიწყდეთ ჩვენი არხის გამოწერა. თუ რა თქმა უნდა მოგწონთ ჩვენი ვიდეოები. ნახვამდის.